Ძილამშვიდობისა კიდევ ერთხელ ჩვენ განხილვის თემა დღეს იქნება ღრმავენების თრომბოზი, ზოგადად თრომბოზი COVID ინფექციის დროს და COVID ინფექციის გარეშეც. Ძალიან ბევრი პაციენტი მწერს ამ დღეებში, რომლებსაც აწუხებთ ეს ქვედაკიდურები, ისინი ვარაუდობენ, რომ მათ შეიძლება ჰქონდეთ ღრმავენების თრომბოზი. Აინტერესებს, როგორ გამოვიცნონ აქ თუ არა მართაც ეს ღრმავენების თრომბოზი, რა ტესტი გაიკეთონ, როგორ იმკურნალო, როგორ შეიმციდონ რისკი თქვა თუ არა ღრმავენების თრომბოზი, მაშინ მისი გამოვლინებისა. Და ჩვენ სწორედ დღეს ამას განვიხილავთ. Მე თქვენ დღეს გეტყვით თუ რეალობაში როგორ შეგვიძლია ჩვენ სახლის პირობებში თუ ჩვენ ვერ უკავშირდებით ოჯახის ექიმს ან ჩვენ მკურნალ ექიმს ან სხვა კომპეტენტურ ადამიანს, როგორ გავაკეთოთ ჩვენ თვითონ გვაქვს რა რეალურად ღრმავენების თრომბოზი. Საქმე რაშია? ღრმავენების თრომბოზის გამოსაცნობად გამოიყენება კლინიკაში ექიმების მიერ ეგრეთ წოდებული ველსის შეფასების სისტემა. Მე ვთქვა ახლა ოპერატორებს, რომ ეს კადრები თქვენ გაჩვენოთ ძალიან კარგად და მოდი ახლა მომკვეთით მე შეობაში. Თუ ჩვენ ახლა აი ამ კრიტერიუმებს დავიმახსოვრებთ, ჩვენ მართლა გავიგებთ რეალურად გვაქვს თუ არ გვაქვს ღრმავენების თრომბოზი აი ამ ეტაპისთვის. ველს შეფასების სისტემა იყენებს დაახლოებით ასე 9 პარამეტრს და თითოეულ პარამეტრს უწერს ერთ ქულას. აი მაგალითად, თქვა მე მაქვს ახლა აქტიური სიმსივნე. თქვა მე მაქვს სიტყვაზე მსხვილნაწლავის სიმსივნე, ან მე მაქვს პანკრეასის სიმსივნე, ან თქვა თუ მე ვიქნები მდედრი და მაქვს საერთოდ ჯირკვლის სიმსივნე, ან ვიტარებ ამის გამო ქიმიოთერაპიას, ან ვიტარებ პალიატიურ მკურნალობას, ამ შემთხვევებში მე მეწერება ერთი ქულა. ანუ თუ ჩვენ აი ეს კრიტერიუმი რეალურად გვენიშნება, ამ შემთხვევაში იწერება ერთი ქულა. ანუ ნიშნავს, რომ ჩვენ უკვე ვართ ერთი ნაბიჯით ახლოს ღრმავენების თრომბოსთან. მეორე პარამეტრი ეს არის წვევის შეშუპება. მოდი ახლა გადმოვინაცოთ ჩვენ დაფის აი ამ ნახევარში. მე ახლა დაგიხატეთ ჩვენი ქვედა კიდური. როცა საქმე ეხება ღრმავენების თრომბოზს, ჩვენ რა შვებით? ჩვენ რა შვებით და აი მუხლის ქვეშ არსებობს დიდი წვლის ხორკლი და აი ამ ხორკლიდან 10 სანტიმეტრით ქვევით ჩვენ ახლა უნდა გავზომოთ დიამეტრი ფეხისა. თუ აღმოჩნდება რომ აი ეს დიამეტრი და მეორე ფეხის დიამეტრი ორივე ერთდაიმავი დონეზე თანაბარია, ეს კარგი მაჩვენებელია, მაგრამ თუ აღმოჩნდება რომ აი ამ ჩვენ სავარაუდო თრომბოზის ფეხში დიამეტრი არის 3 სანტიმეტრით მეტი ვიდრე მეორე ფეხისა, მაშინ ამ შემთხვევაში ჩვენ კიდევ წერთ პლუს 1 ქულოს. ახლა ჩვენ ასევე ვაკვირდებით, გვაქვს თუ არ გვაქვს იმ დაზენებულ ფეხში თქვათ ზედაპირული ვენების შესიება. თქვათ მე ვითვალიერებ ახლა აი ამ ფეხს და ვხედავ რომ აი ამ ფეხზე მე აღმინიშნება გაფართოებული ზედაპირული ვენები. ეს გასაგებიც, ამიტომ ღრმავენების თრომბოზის დროს, როცა ღრმავენები იხშობა, ახლა უკვე ზედაპირული ვენებს უწევთ სისხლის წამოღება ქვედაკიდურებით, ამიტომ ისინი სივდებიან და თუ მე ამას დავინახავ, ეს იწერება ამ შემთხვევაში კიდევ ერთი ქულა. მაგრამ დაიმახსოვრე, რომ ეს უნდა იყოს არავარიკოზული შესიება. თუ მე არამდე ვარიკოზი მქონდა და ახლაც მაქვს შესიება, მაშინ ეს არ მოიაზრება ამ პარამეტრში. გარდა ამისა, მე შეიძლება მქონდეს შესიებული მთლიანი ფეხიც. თქვა თავიდან ბოლომდე შეიძლება იყოს ფეხი შესიებული. ამ შემთხვევაშიც დაიწერება კიდევ ერთი ქულა. თქვა სიტყვაზე, მე აქამდე ადრე იყო წლები და მე მქონდა ღრმავენების თრომბოზი. ახლა აღარ მაქვს. აი ეს პარამეტრი, როცა მე ადრე მქონდა ღრმავენების თრომბოზი, ასევე არის რისკ ფაქტორი და ასევე მე დამიწერს ამ შემთხვევაში კიდევ ერთ ქულას, ანუ პლუს ერთ ქულას. თქვათ მე ასევე ვიტარებ ახლა გამოკლებას აი ამ ღრმავენებისას და თქვათ მე ვნახე რომ ამ ღრმავენების პროექცია როცა მე ვაჭერთით, მე მაქვს ტკინიულობა. ოღონდ აქ მნიშვნელოვანი ფაქტორი არის რომ ეს უნდა იყოს ღრმავენების პროექცია ტკინიულობა და არა თქვათ ფუსი. ახლა თუ ფუსი მტკივა, ეს არის შანსი რომ მე მაქვს ღრმავენების თრომბოზი. აქ საუბარია ღრმავენების გაყოლებას უნდა იყოს ტკინიულობა. აქაც დაიწერება კიდევ ერთი ქულა. თუ მე ვარ ადამიანი, რომელსაც რაღაცის გამო უჭირს მოძრაობა ამ კიდურის და თქვათ მე მაქვს დამბლა, ან მე მაქვს კიდურის იმობილიზაცია, ანუ უძრაობა რაღაცის გამო, ტრავმა მქონდა, ოპერაცია მქონდა და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში მე ასევე ვიწერ კიდევ ერთ ქულას. Ну, როცა ჩვენ ფეხს არ ვამოძრავებთ, ამ შემთხვევაში ფეხის კუნთები მოდუნებულია და ის ძალიან მარტივად ითრომბება. თუ პაციენტს აღნიშნება წოლითი რეჟიმი, თქვათ ის არის დაავადებული რაღაცის გამო, ან მას აქვს კოვიდი და ამის გამო არის წოვით რეჟიმში, ამ შემთხვევაში თუ მისი ხანგრძლივობა აღემატება ან ტოლია 3 დღისა, იწერება პლუს 1 ქულა. ასე იწერება 1 ქულა იმ შემთხვევაში, როცა ადამიანს ჰქონდა გაკეთებული ოპერაცია ანესთეზიით ბოლო 12 კვირის განმავლობაში, ან მას ჰქონდა ქირურგიული ჩარევა საკმაოდ ფართო მასშტაბიანი. ამ მეორე პარამეტრში ეს ყველაფერი ფასდება 1 ქულით. თუ პაციენტს აღინიშნება სხვა დიაგნოზი, თქვათ მას აქვს სიტყვაზე ცელულიტი ქვედაკიდურისა, ან მას აქვს თქვათ ბეიკერის ცისტა, ან მას აქვს ლიმფის შეგუბება, ლიმფედემა, ამ შემთხვევებში ეს გამორიცხავს ღრმავენების თრომბოზს და პირიქით გამოაკლდება, არ დაემატება, გამოაკლდება
ორი ქულა. კარ, ეს ქულები ჩვენ გავიგეთ. საბოლოო ჯამში რა არის ამის მთელი არსი? ძალიან კარგი ტესტია ეს, სიმართლე გითხრათ, და ამ შემთხვევაში ჩვენ რომ დავითვით აი ამ ქულებს, ნახავთ საბოლოო შედეგი რამდენი არის. თუ ნახე რომ ჩემი საბოლოო შედეგი არის 0 სტოლი, მაშინ ალბათობა იმის რომ მე მქონდეს ხმავენების თრომბოზი თითქმის 0%-ია. აქ ძალიან დაბალი რისკია. თუ მე მივიღე ქულა 1-2, მაშინ მე მაქვს საშუალო რისკი. რისკი დაახლოებით არის 17%, რომ მე მართლა მქონდეს ხმავენების თრომბოზი. და თუ მე ვნახე, რომ ქულა მივიღე 3 ან 3-ზე მეტი, ხო ეს უკვე მაღალი რისკია. ამ შემთხვევაში მე მართლა მაქვს ძალიან გაზრდილი რისკი, დაახლოებით 50% მაღალი რისკი მაქვს, რომ მქონდეს მართლაც ხმავენების თრომბოზი. რა გავაკეთო ამის მერე? ამის შემდეგ ჩვენ უნდა შევისწავლოთ, თუ მე ვნახე, რომ აი ეს ვერი შეფასების სისტემაში ჩემი ქულა მოვიდა უკვე 3 და მეტი, მაშინ მე ახლა უნდა წავიდე და გავიკეთო კვლევა დედიმერზე. თუ მე ვნახე, რომ დედიმერი იყო უარყოფითი, ნუ ეს კარგი მაჩვენებელია, ეს ამცირებს რეალურად ხმავენების თრომბოზის არსებობის რისკს. მაგრამ თუ მე ვნახე, რომ ჩემი დედიმერი იყო მაღალი, ის მეტი იყო, ვიდრე უნდა ყოფილიყო, ამ შემთხვევაში ჩემი შემდგომი ტაქტიკა შეიძლება იყოს უტრადგერითი კვლევა ამ ხმავენების. ამ შემთხვევაში გავაკეთე უტრადგერითი კვლევა საკუთრივ მუხქვეშავენისა, ბარძაყისვენისა, თედოსვენებისა, რომ დავადგინო ხوارი მიზეზი, იქ თქვათ თრომბი. ანუ იმახსოვრეთ, რომ ესე იგი ჯერფასდება ველის შეფასების სისტემა, მე შეისწავლება დედიმერი, თუმცა თუ დედიმერი უკვე პოზიტიური არის, ეს უკვე ძალიან ზრდის ხმავენების თრომბოზის რისკს და შეიძლება ჩვენ მე უკვე აღარ კი დაგჭირდეს უტრადგერით გამოკვლევის ჩატარება, რომ დავწუნეთ მართლა გვაქვს თუ არა ხმავენების თრომბოზი. ისევ იმახსოვრეთ ზოგადად, რომ როცა კეთდება COVID ინფექციის დროს კვლევები, COVID ინფექციის მქონე პაციენტებში დედიმერი შეიძლება იყოს მაღალი, ასევე შეიძლება იყოს მაღალი ფიბრინოგენი, შეიძლება იყოს მაღალი პროთრომბინის დრო, და რაც შეეხება თრომბოციტების რაოდენობას, ის შეიძლება იყოს მაღალი, შეიძლება იყოს დაბალი, შეიძლება იყოს ნორმა. ეს არის ის პარამეტრები, რაც მოსდით პაციენტებს COVID ინფექციის დროს სისხლის გამოკვლევისას. მოდი ახლა მომეხმარით აი ამ პაციენტს მართლა აქვს თუ არ აქვს ხმავენების თრომბოზი, რომ ჩვენ ეს გავტესტოთ, აი ეს ცოდნა რეალურად გამოგვადგება თუ არა ჩვენს ცხოვრებაში. აბა წავიკითხოთ. თქვა ჩვენი პაციენტი არის 46 წლის. და ეს არის დედრობითი სქესისა. ეს ორი რაღაც რამეს გვეუბნება ჯერჯერობით არაფერს. ველის შეფასების სისტემაში ასაკი თამაშობდა არანაირ როლს და ასევე სქესი თამაშობდა არანაირ როლს. ისოს კონტრაცეპტივებს, ზოგადად, როცა ადამიანი მოიხმარს კონტრაცეპტივებს, ეს ზრდის თრომბოზის რისკს, ამიტომ დაიმახსოვრე, რომ თუ შენ გიწევს მიღება კონტრაცეპტივებისა, მაშინ შევთანხმე ეს საკითხი შენს მკურნალ ექიმს, რომ გჭირდება თუ არა მის გაგზელება, და თუ შემასვლამ შენინებით ექიმის დანიშნულების გარეშე, მაშინ სასურველი არის, რომ აღარ გააგზელო მის მიღება, იმიტომ რომ ესტროგენი ძალიან ზრდის თრომბოზის გამვითარების რისკს, ვითომეტეს COVID ინფექციის პერიოდში. თქვა ამ პაციენტს ჰქონდა საარძევე ჯირკვლის სიმსივნე. ჩვენ უკვე ვთქვით, რომ თუ პაციენტს აქვს საარძევე ჯირკვლის სიმსივნე, ამ შემთხვევაში იწერებოდა 1 ქულა, ხო? ანუ უკვე მიიღო ამ პაციენტმა 1 ქულა უკვე აი ამ შეფასების სისტემაში. 10 დღის წინ გაიკეთა ოპერაცია. ჩვენ ვთქვით, რომ ოპერაცია ასევე თამაშობს დიდ როლს თრომბოზის გამვითარებაში, ამიტომ აქაც დაიწერება კიდევ 1 ქულა. თქვა ამ პაციენტის მარჯვენა წვივი შესიბულია, თბილია და მტკივნეულია. ჩვენ ვთქვით, რომ მტკივნეულობა დამახასიათებელი ნიშანი იყო ხმავენების თრომბოზის, ამიტომ დაიწერება კიდევ 1 ქულა. მითუმეტეს თუ შეშფებულია, ხო? აქაც წერ ჩვენ 1 ქულას. შეშფება რას ნიშნავს? ნუ შესიბულია ფეხი. ხედავთ, ხედავთ, რომ მეორე ფეხთან შედარებით აშკარად დიდი დიამეტრისაა. თუ პაციენტი ასევე გრძნობს ტეფის მოხრის დროს მტკივნეულობას, როგორ მომენტია, იცი? ჩვენ რომ ავიღოთ აი ამ ხმავენების თრომბოზის დროს ტეფი და ეს ტეფი რომ მოუხაროთ წვივის მიმართულებით, ამას ქვია დორსიფლექსია, ამ შემთხვევაში პაციენტი შეგრძნოს წვივის უკანა ნახევარში. ეს არის ჰომანის ნიშანი, რაც ძალიან დამახასიათებელია ხმავენების თრომბოზისთვის, თუმცა ის ამ შეფასების სისტემაში გამოყენებული არ ყოფილა. და ბოლო 3 დღეა ეს პაციენტი წევს ცხელების გამოც. ჩვენ ვთქვით, რომ წოლით რეჟიმი ასევე ზრდის თრომბოზის რისკს. აბა დავითვალოთ ახლა რამდენი ქულა მიიღო ამ პაციენტმა ველის პარამეტრებით. 1 2 3 4 5. ეს მათ ნიშნავს, რომ ამ პაციენტს ნამდვილად აქვს ხმავენების თრომბოზის გამვითარების მაღალი რისკი. და რამდენი გააკეთოს შემდგომი კვლევა? შემდგომი კვლევა იქნება ჩაიტაროს ტესტირება დედიმერზე. თუ აღმოჩნდა, რომ დედიმერი მაღალია, ეს მათ ნიშნავს, რომ ასე უკვე სჭირდება მიმართვა კლინიკისთვის, და თუ აღმოჩნდა, რომ დედიმერი დაბალია, ამ შემთხვევაში შეიძლება ჩვენ შევამციროთ ხმავენების თრომბოზის გამვითარების რისკის ალბათობა. კაი, ეს იყო რაც მე მინდოდა მეთქვა თქვენთვის, ძალიან ამადელი დაგჩერეთ თუ ამ ყველაფერს დაიმახსოვრთ და გამოიყენეთ ყოველდღიურობაში, რომ მართლა დაგეხმარებათ ამის შეფასების სისტემა და ჩვენ ახლა ასევე გვაინტერესებს თვითონ COVID ინფექციის დროს როგორ იცვლება თრომბოზის რისკი. ზოგადად, ყველა სჭირდება COVID ინფექციის დროს ანტიკოაგულანტების მიღება,
რა თქმა უნდა არა ამ ჩვენ არანაირად არ ჭირდება ანტიკოაგულანტების მიღება ძალიან ბევრი პაციენტი თვითონ სვამს ამ მედიკამენტებს თუმცა რეალობაში არაფერი არ ჭირდებათ ეს უფრო სერიოზული რისკია დღეში მირეკავს ერთი 100 პაციენტი მაინც რომელიც სვამს ამ კარდიომაგნიტს და მეკითხება მჭირდება თუ არ ჭირდება რა თქმა უნდა მათ არ ჭირდებათ იმიტომ რომ მათი შეფასების შემთხვევაში ხვდებით რომ რეალურად არანაირი რისკი არ აქვს თრომბოზისა ვის აქვს რისკი თრომბოზისა COVID ინფექციის დროს აღმოჩნდა რომ Thrombosis risky, upro metat out in patients, Romlepit, Zuanan, intensive therapies can go pilibash, transcend as a reanimation. Anonymous commentary on train, Nakalabat, the Batrombosi, in patients, Romlevisarian Sakshi. Totkanakla Sakshi hard, or not Skelebag out, Michali Huelagau, Esmasanish, not Kanegri, Chidabat, Anticoagulantebisan, Antiagrigantebis Migabat, Mound Archi, the Batamito, no, and review the bit, Eschentua, Armuit host, Thrombosis can, Kurnalobas. This conda magad riski thrombosisa COVID infekciis dros. Es iqven mamrebi, es iqven asakovani mamrebi, umtavresat ai 65 tsas zevit, es iqo is asakobri uchkupi, romlevshits khshiri iqo thrombosebi. Es aris is o es aris mishoval momenti akhla. Eseni arian is patsientebi, romeltats atsokhet stenokardia, kho stenokardia es aris gulis mqebavis sistsarqvebis, koronarebis daavadeba, rotsa eseni ver ataremen sakmaris raodenobit sisks gulistvis, da tu eseni vegar gaataremen, vitardeba gulis kumtis kdoma, anu miokardiumis infarkti. Tu adamians atsokhet stenokardia, anmas khonda adre miokardiumis infarkti, anmas khonda adre ishemiuri insulti, am shemtkhvebshi martats magalia thrombosis gamtarebis riski am covid infektsiis dros. Da aseve tu dedimeri iqo magali 500 nanogram mililitrse akats magali iqo khmavenebis thrombosis riski da mere ukve pitvis arteriis embolis gamtarebis albatoba. Moket es iqo is parametrebi romelta shemtkhvevshi patsients martats khondat khmavenebis thrombosis zalyan zalyan gazeri riski covid infektsiis fonse reanimatsiis anu intensivuri terapiis gaqopilobis pirobebshi. Ახლა რა ხდება? ახლა რა შეიძლება საკუთრი მკურნალობას. Ძალიან ბევრი პაც დღეს ანუ ბევრს აქვს თომა უშუალოდ ინტერნეტში. ახლა ყველა ადგება და ეძებს ინტერნეტში ამ ინფორმაციას, აბა რა დავლიო, როგორ მივიღო. Ну, самцохаро дахла бევრს შეიძლება რომ ლიმონიანი წყალი დაიხმარება, თქვა თრომბოზის გამვითარებისგან ხელი შეშდაში. Самцохаро ლიმონიანი წყალს ეფექტურობა ნამდვილად არ აქვს თრომბოზის წინააღმდეგ, თუმცა ეს ეფექტური არის საკუთრივ თირკმის კენჭების გამვითარების შემთხვევაში. ამიტომ თუ სვამ ლიმონიანი წყალს მშვენიერია, ეგ დაგეხმარება რომ მოიშერო თირკმის კენჭები, მაგრამ საკუთრივ ამ თრომბოზის ვერ შეამცირებს. შეამცირებს თუ არა ხმავენების თრომბოზის გამვითარების ალბათობას კარდიომაგნილი, იგივე ასპირინი. Ну სამწუხაროდ ვერა, ну აღმოჩენის იყო არაეფექტური, გამოყენებული იყო ის ძალიან ბევრი პაციენტში, მაგრამ ვერ პოვა მან რეალური სარგებელი. ძალიან ბევრი პაციენტი სვამდა ამ კარდიომაგნილს, მაგრამ მიუხედავად მისი მიღებისა, მაინც ემართებოდათ ხმავენების თრომბოზი. ამიტომ სასურველი არაა კარდიომაგნილის მიღება. თუ ჩვენ მაინც მართლა გვინდა რომ რაღაცა მივიღოთ და რეალურად თავი დავიცვათ ამ ხმავენების თრომბოზისგან, ეს არის პირიში დაუკავშირდეთ ჩვენს კუნალექის მის გამივიღოთ რჩევები, გავიკეთოთ ყველა დედიმერზე, თუ ნახავთ რომ დედიმერი მაღალია. აი ამ ველსის შეფასების სისტემაში ჩვენ ქულა მივიღეთ 3-ზე მეტი, ამ ყველაფრის ფონზე ჩვენ შეიძლება უკვე მართლა დაგჭირდეს ანტიკოაგულანტების გამოყენება. მე გირჩევ კიდევ ერთხელ რომ არ გამოიყენოს მედიკამენტი თვითნებურად სახლის პირობებში. ძალიან მაღალი რისკი ამის რომ დაგემართოს კუჭიდან სისტენა და ახლა რა დაგირჩევია შეიძლება კუჭიდან სისტენას თუ რეალურად მართლა არ ქონდეს თრომბოზი და შენიაცით შეიმცირო თრომბოზის გამვითარების რისკი. ორი მედიკამენტი გამოიყენება ძალიან ხშირად, რასაც მე პაციენტები მწერენ ყოველდღიურად. ერთი ეს არის ენოქსაპარინი, იგივე კლექსანი და მეორე ეს არის რივაროქსაბანი, იგივე ქსარელტო. ეს ორი მედიკამენტი აღმოჩნდა ეფექტური COVID ინფექციის მქონე მაღალ რისკიანი თრომბოზის მქონე პაციენტებში. ენოქსაპარინი, იგივე კლექსანი, ეს არის დაბამოლეკულური ჰეპარინი, რომელიც კეთდება კანქვეში. ანუ ეს არის საინექციო მედიკამენტი, ის კეთდება უშუალოდ კანქვეშა ინექციის გზით. რამდენი არის მისი დოზირება? დოზირების თქმა მიწევს, იმიტომ რომ ვერ ახლა რაც გულში მომწერა პაციენტმა, იმ ხედოზა ქონდა ისური, რომ ძალიან მაღალი იყო რისკი სისტენისა. დოზა იყო 40 მილიგრამი, ისიც დღეში ერთხელ. ანუ ჩვენ ვიმახსოვრებთ, რომ თუ პაციენტის თირკმლები მუშაობს, თუ თირკმლები მუშაობს, ნიშნავს ამ შემთხვევაში 40 მილიგრამი დღეში ერთხელ. თუ არ მუშაობს თირკმლები, თუ თირკმლების მუშაობა შეზღუდულია, ამ შემთხვევაში ნიშნება 20 მილიგრამი დღეში ერთხელ. თუ ენოქსაპარინზე ხელი არ მიუწევა პაციენტებს, მაშინ მისი ალტერნატივა არის ფრაქსიპარინი, დოზირებები იგივე აქვს დაახლოებით. რა შეიძლება ახლა რივაროქსაბანს? რივაროქსაბანი უფრო პოპულარული საშუალებაა, იმიტომ რომ ის არ მოითხოვს ინექციებს, ის არ კეთება ნემსის სახით. ის არის ტაბლეტირებული ფორმით, სპეციალური ტაბლეტებია.
ისინი არიან ან 20 მილიგრამიანი ტაბლეტები ან 15 მილიგრამიანი ტაბლეტები. თუ ჩვენ ვიყენებთ რივაროქსაბას, ეს მის სახელი არის ქსარელ, თუ ეს არის მისი ბრენდული სახელი, ამ შემთხვევაში ესეც მიიღება დღეში ერთხელ და დოზირება არის 20 მილიგრამი, ისიც ჭამის დროს. ეს იმ შემთხვევაში, თუ პაციენტს ტიკმები არ აწუხებს და თუ ტიკმები აწუხებს, მაშინ დოზა უნდა შემცირდეს და ჩამოვა ახლა უკვე 15 მილიგრამზე, ისევ დღეში ერთხელ. თვითონ COVID ინფექციის მქონე პაციენტებში, რაც რეკომენდებული არის დოზირება, ეს არის არც 20 მილიგრამი და არც 15 მილიგრამი, ეს არის 10 მილიგრამი. აღმოჩნდა, ჩატარდა ძალიან ბევრი კვლევა და მათ ნახეს, რომ როცა პაციენტს მართლა ჰქონდა მაღალი დედიმერი, მართლა ჰქონდა აღმავენების თრომბოზის განვითარების რეალური რისკი, მაშინ 100 პაციენტებში აღმოჩნდა ეფექტური 10 მილიგრამიანი რივაროქსაბანი, იგივე ქსარელტო, 30 დღის გამავლობაში. თუ თქვენ ამ მედიკამენტებს თქვენით იღებთ, ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ შეწყვიტო მიიღება, იმიტომ რომ ძალიან მაღალია შინაგანი სისტემების განვითარების რისკი და მითუმეტეს ჩვენ არ გვიღებს ასე გარისკვა. თუ ჩვენ სვამთ კარდიომაგნიის სხვა რაღაცის გამო, მაშინ მის მიიღება უნდა გავაქცევთ. თუ ჩვენ აქედა რომელიღაცა მედიკამენტს აქამდე სვამდით, იმიტომ რომ ექიმი გვინიშნავდა მას, მაშინ უნდა მივიღოთ ეს მედიკამენტი ექიმის რეკომენდაციის მიხედვით. მაგრამ თუ ჩვენ ამას ვინიშნავთ ჩვენით, მაშ მიიღება სასურველი არ არის, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავთხრებ, ძალიან ძალიან მაღალი იყოს სისტემების განვითარების რისკი და არის გარისკვა საკუთარი ჯანმრთელობით. როგორ შეიძლება შენ რეალობაში მართლა შეიმცირო რისკი თრომბოზისა ამ COVID ინფექციის დროს? პირველი, ეს არის შეწყვიტო წოვით რეჟიმი. ახლა დღეს ძალიან ბევრი ვართ იზოლირებულები და ამიტომ გვიწევს ცოლა, ძალიან გამოგადგება თუ წოვით რეჟიმს შეამცირებთ და იმოძრავით უფრო ხშირად. მეორე, ეს არის სირბილი. სირბილის დროს ისე აქტიურდება ღმავენები, რომ იქ თრომბის გამოთვლის ალბათობა ძალიან მინიმალურია, ამიტომ შეგიძლია ირბინოთ ამით. მართლა ეს უფრო ეფექტურია ვიდრე ეს მედიკამენტები სირბილის შემთხვევა. მესამე, ეს არის რომ თქვათ წონა შეიმცირო, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ჭარბწონიანების შემთხვევაში ცოტათი მაღალი რისკი იყოს თრომბოზის, ამიტომ ისინი ვერ მოძრაობენ, ხო, ლოგიკურია. და ასევე ეს არის თუ შენით სვამ ორალურ კონტრაცეპტივებს, ეს არის მედიკამენტები, რომლებიც გამოიყენება ჩასახვის საწინააღმდეგოდ, მაშინ მისი მიიღება დროებით შეწყვიტო, თუ რა თქმა უნდა მას შეინებით სვამ და არა ექიმის გარეშე და გადახვიდე ბარიერულ საშუალებებზე. ეს იყო ის რჩევები, რომელთა თქმაც მე მინდოდა თქვენთვის ძალიან ძალიან მალე დაგჩებით, თუ ამ რჩევებს გაუზიარებთ სხვებსაც. კიდევ ერთხელ მოგიწევთ, რომ ეს მედიკამენტი თვითნებურად არ მიიღოთ, ძალიან ბევრ პაციენტს მართლა არ ჭირდება მედიკამენტების მიღება, იმიტომ რომ რეალურად არ აქვს ღმავენების თრომბოზის რისკი. დაახლოებით ღმავენების თრომბოზის რისკი შეიძლება ჰქონდეს მხოლოდ იმ 5%, რომელსაც აქვს კრიტიკული დაავადება COVID ინფექციის დროს, თან იმ 5%-დან მარტო 13-ს აქვს რეალურად ღმავენების თრომბოზი, ამიტომ ძალიან ძალიან იშვიათია. მე ამით გემშვიდობებით, ჩვენ შევხვდებით სამშაბათს ისევ პოზიტივის ეთერში და წარვადგენთ კიდევ უფრო ბევრ საინტერესო თემას. აბა, დროებით.